თეატრალური კვარტეტი გახლავთ ჩვენი შოუს სტუმარი. აუ მარჯოს. გილოცავ, გილოცავ, გამარჯობა, გამარჯობა, გილოცავ. ამუხტულები. როგორ ახარ? გამარჯვებული ხარ კვარტეტი. ამაღლებულ განწყობაზე იქიდან. მოგესალმებით, მოგესალმებით. ჯო, აი ხო ამდენი ხანი გავიდა თითქოს, ხო, მაგრამ გასაგებია რომ იმეი ფორიდან ვერ გამოსულარ და არც უნდა გამოვიდეთ მე თვითონ გითხავ. რაღაც დიდხანს გავყვება მე მგონი ესე. იგი არა, აი დრო მაქვს დამახსოვრებული, ესე იგი 26 მარტი, 23 საათი, 53 წუთი და მე 40 წამი. აი ეს ის წამია რომელიც არ გვახსოვს, მაგრამ ხელი ცხოვრება რომ გვემახსოვრება. ემოციებში რა თქმა უნდა როგორც ყოველას მეორე დღეს ხმა არის საღალატო. მე ჩვენ სახში ვიყავით, სახში უყურებთ მე და ირაკლი, ჩვენ კინაღამ გულმა ჩვენ დავანგრეთ, მე დავუთო ერთმანეთს შევახტით და ესე დახტოდეთ. პენალტი, პენალტი აიღო, ვიღაცა მომხვდა თავში, გადმოაგდეს ვიღაცა. ვიღაცა მომხვდა კაია. ვიღაცა ეს მესმე. ხომ იმან თქვა რომ გავატანენ, და გავიეჭირა ხელში გადაგვასხა თავს, მაგრამ ისე. მაბარდას გაგაცნობ შე ვერ დაიჭირე. ავაგდეთ ისე საოცარი, საოცარი სიხარული იყო, აი აი ვერ ვაცნობიერებდით რა მოხდა რა. მე უფრო გავაცნობიერებდი. ეხლა მაგ ყველაფრიდან გამოდენ ერთი პატარა ბლიცი მინდა რომ ვითამაშოთ. ყველაზე სასიამოვნო დუეტი ვისთან ერთად გაქვთ შესრულებული? დუეტი. თუ დაემთხვა ჩვენი პასუხები, მაშინ ჩაგეცვლებათ. კი ბატონო. აი ირაკლის აქვს. რა თქმა უნდა ბიჭებთან იმ საბარა. გიორგი ჩაგვეტანეს. რა თქმა უნდა. ჩაკვეთ არა და მამარდა და წავიდა ბიჭი. არა, საოცარი, საოცარი და მე კიდე გაგრძელება ხო მოყვა მაგას რა, უკვე მესამე ტაიმი იყო თუ მე უკვე მეხუთე ტაიმი გამოდიოდა რა. ერთადაც ვიმღერეთ, ვიცეკვეთ, ვიმხიარულეთ და ის აი დილის 6 საათამდე ერთად ვიყავით და განუმეორებელი საღამო გამოდიოდა. მეორე სუნთქვა რო გაგვეხსნა ჩვენს და ბიჭებსაც მოკლედ დილამდე. ბიჭებს ემოციურად აღარ ვიყავით უკვე მაყურებლები და იმათ რაც იცეკვეს და იმღერეს ბრავო მოეცნა. ბიჭებს ბრავო. ბოლო პენალტმა აი გამაქვავა რა, აი რა გააკეთა ამ ბიჭმა, ესე იგი რომ გაიტანა ვერც მივხვდი. ისეთი თავდაჯერება იყო, აი მესი, რონალდო ყველა ერთად იყო რა და აბსოლუტურად. თავის იგი რომ გაიტანა თავის შეძლებ. სულ სხვა რამე უნდა ვკითხო ეხლა ოთოს. 31 მარტს ქონდა დაბადების დღე. ბასორია. გილოცავ ჩემო ბატონო, სული და გულით. შენ ფაქტობრივად გახდი 5 დღის, ხო? იქ 26 მარტიდან ახალი ათვლა. ახალი დავიბადეთ რაღაც მო 5 დღის. სულ თოთო არის. შეიძლება იდგა. გუზუმთა, გუზუმთა. ია, მოდი რა აქვე, ხა ისტორიის გარეშე არ შეიძლება შენთან მოსვლა და გავიხსენებთ ოთოს ისტორიას. ხუჩას თამაშზე ვიყავით ნეაპოლში წასულები და ნუ ხა ოთოს ხო კარგად იცის წესები ოთო ფეხბურთი. მე ზოგადად არ ვარ. თან ის პერიოდია რომ ბავშვი დაყავს აქტიურად დაყავს რაგბზე ბავშვი რა და ნუ იქაური წესები ასე თუ ისე იცის რა და ფეხბურთში ცოტა ფეხბურთში მოიკოჭლეს ცოტა და 70-მეათე წუთზე კვარაცხელია გამოცვალა რა თქვენ. და ბიჭი ხა ყველა ჩასულები ვართ ამ ხელაგზაზე და ძალიან ო გული დაგწყდა. გული დაგწყდა რა ძალიან რა და ესე იგი ოთო ჩვენ აღარ უყურებთ უკვე თამაშს. ო ოთო ოთო ჩვეულებრივად აგრძელებს ისეთ აქტიურ შემატკივრობას რა და 70-მეათე წუთი 20 წუთი კიდე უნდა ითამაშონ და ბიჭი გახდა 80-85 და კობას გადმოხედა და აღარ შემოყავთ კვარაცხელია უკან და რა ციწავიდა რა ბიჭი რო არის ამიტომ ოპტიმისტურად ოთარა არსებს ახალ წესებს ფეხბურთში და უი რადგან იტალია არსერე და ნაპოლი არ შემილი არ კითხო იტალიის და მსოფლიო კინოს სიმბოლოზე მონიკა ბელუჩიზე ო თქვენი შეხვედრა ჩეო ბატონო ისე განვითარდა ემოციურად მე არც ვიცი სხვა აეტირებინოს მონიკა ბელუჩი შეიძლება ვენსაკასელმა როდეს მე ატირა ოჯახური თანაცხოვრები ოჯახური რაღაცა იყო რაღაცა მაგრამ ვითხარით როგორ იყო ეგ ამბავი ნუ შევხვდით ერთ-ერთ აფერ შეფერებული ამბობს არ უკვე კარგად ფაიჯი ჩვენი კონცერტი იყო და ნუ წინას არ ვიცოდით რა თქმა უნდა რომ და მობზანებულიყო და რა თქმა უნდა ეხა ბავშვობაში ყველას გვიყვარდა მონიკა ბელუჩი ხო? ეხლაც გვიყვარდა. ეხლაც გვიყვარდა. ბავშვობაში, საშუალო ასაკში, ჭაბუკობაში და სხვათა შორის მოლოდინს გადააჭარბა იმანაც რომ არაჩვეულებრივი სმენელია ქართული სიმღერის ესე ვთქვა პირველად მოვისმენე ორ კონკაც სულიკოზეც რემლებიც კი წამოუვიდა. მაგრამ რო გავისანით თან კობა შეუყვარდა რა განსაკუთრებით და ნუ ჩვენ როგორც დაიკოს ისე უყურებთ. როგორც მაგაცი ხო როგორც მაგაცი ხო ახალდი თალბათ მონიკა ისმენდეს ამას ეხლა ფოტოს ახალდი თალბათ როგორი ფოტო აქვს გადაღებული და ის დამეშტავი მივსემ თამაშ ჩვენ ერთად შევცდილებ თავი არ დაუბანია დიდი მაგაცის გოგოზე არ გაგვიწევია რა ახლა გადავიდეთ სიმღერაზე ჩემო მეგობრებო დღეს აი იმ სიმღერის ასე ვთქვათ ვერსიის პრემიერა უნდა შევთავაზოთ რომელიც თავად ბზანეთ რა არის და ხობა შენ თქვი
იმიტომ რომ კობას იდეა იყო ამ სიმღერის გაკეთება და ნუ რა ალექსანდრე ბასილაიას უკდავი ჰიტი იცოდე როცა სხვა შეიყარა ყველა მიწის ეს სიმღერა უბრალოდ კიდე ერთხელ ჩამესმა ყურში და გვინდოდა რომ ჩვენი ვერსია გაგვეკეთებინა და რა ვიცი ამყვნენ ბიჭებს და ზაზა ხუბუკელაშვილს ეკუთრის არანჟირება და რომა გიორგაძესთან ჩაიწერა სტუდიაში ესე გაცოცხლდა ეს იმედი გვაქვს ძალიან მოუხდა ხმებს მე ძალიან მოუხდა ჩვენს ხმებს კი ბატონო ჩვენ თავაზობთ ახალგაზრდული ვერსიის პრემიერა ჩვენ შოუში დამავიწყებს შენს ლამას თვალე რამ დამავიწყოს ეს ამუბლები იცოდე როცა სხვა შევიყვარე იცოდე როცა სხვა შევიყვარე ამ სიყვარულზე ვესაუბრები იცოდე როცა სხვა შევიყვარე იცოდე როცა სხვა შევიყვარე ამ სიყვარულზე ვესაუბრები ვეთყვი თუ როგორ ვიყვარდა ძველა ჩვენ ტრფიალება წრეგა და სული როგორ გაქრაოს ნება ყველა თუ როგორ გაქრაოს ნება ყველა და მოგონება დარჩა წარსული თუ როგორ გაქრაოს ნება ყველა თუ როგორ გაქრაოს ნება ყველა და მოგონება დარჩა წარსული შევიყვარე იცოდე როცა სხვა შევიყვარე ამ სიყვარულზე ვესაუბრები იცოდე როცა სხვა შევიყვარე იცოდე როცა სხვა შევიყვარე ამ სიყვარულზე ვესაუბრები იცოდე როცა სხვა შევიყვარე იცოდე როცა სხვა შევიყვარე ამ სიყვარულზე ვესა